თან ეს როგორ არის? აი კაც მოსავალი მაქვს, მიდის დუბაიში. კვებით ღირებულებს ამდულებს. ჭკვიანი ხალხია და იცი რა მოაჭამა. 30% დულობენ ჩემს. მე როგორც ვიცი, მე მგონი მიახლოებით 85% წარმოებული პროდუქციის სოფლის მეურნეობაში შემოგვყვს. ანუ ბიუჯეტის მეშვიდედი ხმარდება სოფლის მეურნეობის პროდუქციის შეძენას და შემოტანას. ხო რა, ჯერ ბაზარი ასათვისებელი როგორ ის სწორად, რა სწორად უნდა გავითვალოთ, ანუ გავითვალოთ ერთულ მოსახლეზე მოხმარებული ხახვი, ნიორი, ბადრიჯანი, ბალი. მერე უკვე ტექნოლოგიები რო ანუ რამოცულობის ფართობები დაგვჭირდება პირობითად ნიორი რამოცულობის უნდა იყოს და უშუალოდ ჩემი მოსაზრება ეს ჩემი მოსაზრება არ არის ყველა განვითარებულ ქვეყნებში შეხედებოდა ხა ჩვენ რომ მივდივართ განვითარებისკენ ჩვენ უნდა ნელ-ნელა დავიწყოთ ის რომ იცი რა გლეხმა დამოუკიდებლად გადაწყვეტილება კი რა თქმა უნდა შეუძლია მიიღოს მაგრამ უკეთესია თუ კი ამას კონსულტაციას გაივლის იქნება რეგიონებში რა ანუ ჯამში ერთი დიდი ოფისი და ამ ოფისების ბრანჩები რეგიონებში სადაც გლეხი იკითხავს მაინც რა ჯობია რა სადაც იჯდებიან მრჩეველები სადაც იქნება აღწერა რა აი რა რაოდენობის და რამოცულობის ლობიო ითესება წელს ანუ რა მოცულობის და რა რაოდენობის ლობიო საჭირო რეგიონისათვის ქვეყნისათვის რის გატანა შეგვიძლია და იმ შემთხვევაში თუ კი ის უკვე აღმოჩნდება იმ ოფისისათვის რომელიც ამას ითulis ხო ვინც აკეთებს სტატისტიკას რომ მოჭარბებული იქნება და ანუ რას ნიშნავს აი პირობითად მე და ვენ გვაქვს ლობიო. ანუ ეს საკმარისია შედაბაზრისთვის და ასევე გასატანად. ამ დროს გოგას გაუშვით და სურვილი რომ ამას უნდა თესოს ლობიო. ანუ გამოიწვის ფასის ვარდნას. ამ შემთხვევაში ვიღუპებით სამი ადამიანი, ხო? იმიტომ რომ ჩვენი წლიური შემოსავალი დაბალი იქნება და ნუ რა თქმა უნდა, ჩვენი წლიური შემოსავალი დაბალი იქნება, იქ ნაკლები იქნება ჩვენს მიერ დახარჯული საწვავე პირობითად, ხო? ჩვენს მიერ მოხმარებული სარესის პარაშუკი. ანუ ჩვენ შევამცირებთ რაღაცების ყიდვას და ჯამში ეს ეკონომიკას ხო ურტავს. მაგრამ თუ კი ჩვენ გოგას ვიღაცა ურჩევს რომ იცი რა შენ ლობიო კი არა მოდი შენ ბადრიჯანი მოიყვანე ამ დროს მე და შენ ჩვენი შემოსავალი წლიური იქნება უფრო მეტი გოგას უფრო მეტს ნახავს და ამ შემთხვევაში როცა გლეხს ის შემოსავალი რაც გათვლი აქვს ექნება რა თქმა უნდა გათვლი აქვს იყიდოს მასივარი იყიდოს სარესკის საშუალება იყიდოს ნუ მანქანის საბურავები ხო აი ფაქტიურად ჯაჭური იმას გადადის და ყველაფერში იმ გარკვეულ თანხებს ხარჯავს რა და ანუ ყველა ბიზნესი აქედან გამომდინარე მე ძლიერდება და ყველა ბიზნეს აქვს შემოსავალი. გვინდა არ გვინდა მოსახლეობის ნახევარი სოფლად ყავს ხო დასახლებული. ისე როგორ არის აუცილებელია გათვლა რა მრჩეველები ამ საქმეში. მე მჭირდება მრჩეველები იმ დაავადებებში და დაკვირვებები რა დაავადებებში ცვლილება. ყოველწლიურად იცვლება კლიმატიც რა. იცვლება დაავადებები. რეზისტანტული ხდებიან ის ბაქტერიების მწერები რაც გაგვაჩნია ხო რაღაცას რო ხმარობთ ერთ-ერთივე შხამ ქიმიკატებს ის მწერი და მავნებელი იმშევს იმუნიტეტს რა და აღარ მუშობს ამას უნდა შეცვლა. там сколько просто закуреба умдера имденди рам гокс акетებული სოფლის მონობის ჩამოკარგვა არ სუნული რომ დასაწყები ყველაფერი ან ულიდან ხან ახლა აქ გამომი ზივარ ხომ აქ სიწყარი ხომ და წარმოგინე შეიძლება აი შენს უკან იქ მუხები იქ სასტუმრო უნდა იყოს ხეივანი 10 ჰექტარი გადამავალი კიბე აქ ნუშის ბაღი 80 ჰექტარი აქ 20 ჰექტარია შავკაპიტოს ხეივანი უნდა იყოს სასტუმრო სას ბავშვების სასტელი მეურნეობა ყაყაჩოს სასტელი მაგაღებული წითელი ყაყაჩო ის ნარკოტიკი ყაყაჩო არა 10 ჰექტარს ვაკეთებ სამი თვე ექნება წითელი მდელო სამი თვე არ გაგესინო ძალიან რთული მოსაპოვებელია ძალიან სულგე ყაყაჩოს სასტელი მაგრამ დიდი რაოდენობით მოაგროვე და კიდე მოსაგროვებელი უკს 10 ჰექტარი იქნება ასეთი მდელო ჩემოკარგო. იქნება ნუშის გადამამუშავებელი ქარხანა. ფიქრობ რომ სოფელში იქნება ერთ-ერთი აღმოსავლეთ ევროპაში უძლიერესი ნუშის ფქვილის საწარმო. იქნება ნუშის რესტორანი, იქნება 2000 სიმაღლის შავკაპიტოს ხეივანი რკინის კონსტრუქციით, ქართული ვარდით, აი ეს უკვე იქნება 30000 მარტო ხეივნის ქვეშმედის ვარდი და ჯამში იქნება ალბათ 60-70000 ქართული ვარდი სურნელების სადარგული. იქნება ასევე ჩემოკარგო პონი ცხენი კავკასიურ ძელბეზვიან ნაგაზი აქ თავლა იქნება ბავშვებისთვის და 20 ჰექტარი იქნება სასტელი მეურნეობა. ხო ჩვილებით ოჯახი თოქმარი დაისვენებს ჭალა 33 ჰექტარი კეთდება ჭალა. ყველა ხერა საქართველოში იზრდება 3 მეტრიანი დაშორებით და კილომეტრი ნახევარი სიგრძე აქვს ამ ჭალას. ხუთელტაჭი გამართული იქნება. გაშენებული აქვს ყველა ხე. ბავშვებს და 10 გოგონა და ბიჭი ახალგაზრდა იქნება და ტრენინგებული წაიყვანენ და ვასწავლეთ სოფლის მეურნეობას. ჩითილის გამოყვანას, დამყნობას, თოხნას. ხო, ნავასწავლეთ ბავშვებს ქვეყნის სიყვარული. და მე ერთი რაღაცნაირი ექსტრემია რა, ეს საზღვარი მისის სიყვარული, ეს ქართული მე გაიზდება ისე თაობა რა სამშობლოს სიყვარული რა. ისე ფიქრობ. იმედია ყველაფერი გამოგვივა. თბეთი. ხო, მაგრამ ეს არის ხიმოლის გარეუბანი. მე ტრანსპორტობები გვაქვს. კარში შემოვარტი ფასს საიზოლე.
ეს კათვის გალიათ გინო ხუთი